რამდენად მნიშვნელოვანი ბედში, აი მართლა არ გევასებოდ ეს ტიპი. აი მაგის შეფასება ცოტა მიჭირს, იმიტომ რომ მე არ მქონია რა მსგავსი ის, რომ აი ძალიან ორგანულად არ მევასებათ იმის. მაგრამ ალბათ ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემთვის საუკეთესო ბეთლი დღემდე ძმაკაცების ბეთლია რა. ვისი? KG Young Mike. აა, ხო. აკაპელას დროინდელ ხო, ანუ რაც უფრო კარგად იცნობ ტიპს და რაც უფრო ახლოსაა ჩემი აზრით, მით უფრო კარგი სანახაობა გამოდის. ხო, ნუ კარგადაც იცნობ ალბათ და მეც სულ წერტილსაც იპოვი, ეგეც არის მომენტ. სხვათა შორის აი ისევ და ისევ NBA-ის ანალოგი რომ მოვიყვანო, ეხლა ამბობენ რომ ძალიან soft era არისო, იმიტომ რომ ადრეო ჩვენ რომ გამოდიდით თუ ერთ გუნდსო მეორე გუნდი აი პირდაპირ მნიშვნელობით გვეზიზღებოდაო და მაგაზე ჩალიჩობდნენ თვითონ მწვრთნელების და კულტურაც ეგ იყო მაგაზე რომ აი რომ გადიხარ, მტერია, მორჩა. მაგრამ იქ ცოტა სხვა დამოკიდებულებით ვდგავარ რა. აი მაგ ნერვიულობის მომენტი, სანამ მივალ მონოჰოლის ცენტრამდე. იქ ყველანაირი გრძნობა მიქრება, იქ არ ვიცი წინ ვინ მიდგას უკვე. იქ არა და ჩემთვის მნიშვნელობას აღარ აქვს წინ ვინ მიდგას რა. მთავარია რომ გავანადგურო რა,